მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ისევ Roblox-ში დაგიბრუნდით და უნდა გადავიღოთ ვიდეო. Roblox-ში თუ რაღაც თამაში იმით ჩვენ თამაშმა და თუ იცით ეგ თამაში თქვენ ეხა. ვაი, ეს რას თამაშობს? კაი, ხო. აი ეს თამაში თუ იცით. ეს ვიცი ვინც იცით მე არ შეგჭირდებათ ჩემი, იმიტომ რომ აი რეები მყავს მეგობრებო. აი ისევ ესენი მყავს დრაკონები. და ზევით სართულიც მაქვს მეორეც. და ახლა დრაკონი მაქვს. იმიტომ რომ ძალიან ფულიანი ვარ უკვე და ხედით აბა ფული რამდენი მაქვს. ძალიან ბევრი მაქვს. ეს იმიტომ არ მოდის, ესე იგი რომ ეს ბევრი მეთქი ამევსო და მეტი ადგილი ვეღარ აქვს. ესეთი მაგრებია. მიდით ესე აიღეთ ეს ალბათ აბა. რატო არავინ არ აგებს აი ამას? მეგობრებო, ორ წამ იმიტომ რომ რაღაც ეს ადგილი არ მოუწევს ბოლო ადგილი. არ მიყვარს, არ მიყვარს რა. ბოლო ადგილი მაქვს. აი შუა რიგით. აი ესეთი. თაკუ, თაკუ. ეს გავყიდეთ, აბა. დავიწიოთ. არა, მიდი. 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 Maroon. შენ ვარ. Blue. ვაიმე რა მოვასწარი მეგობრებო. არა, ალბათ არც ერთმა ბარუ. შამთელი მიდის ყველა. წადი. იმიტომ რომ მადლობს იმას, რომ გითხრათ, ეს დრაკონები, ეს დრაკონი დიდად ეხა არ მოწონს სტაფილოსფერი, უფრო თეთრები მოწონს და ზევით სტაფილოსფერი არის, ზუსტი არის ის სტაფილოსფერი და დავაყენე სტაფილოსფერი ძალიან პატარა არის და რაც მე დავაყენე ის რა ვითომ ვყიდი. არა, არ გავყიდი, მაგ ულამაზეს რაღაც. და არც გავყიდი არასდროს. აი მაქვს უკვე საკმარისი დაკრონები, ვაიმე როგორ მინდა. რა დამავიწყდა დრაკონი, ხო დრაკონი. კარგით, წავიდეთ ეხლა ჩვენ. ვიყიდოთ რაღაც მინდა ვიყიდო. ესენი ავიღოთ და მახეებიც ავიღოთ და რა გვინდა? ეს ავიღოთ ნეტა პისტოლეტი. პისტოლეტიც ავიღოთ. კაი. ეს ყველა მაქვს ძალიან მაგარია. ეს ვაიმე ბარემ ამას წამოვიგები. მეგობრებო, ამას წამოვიგები ამ მახეს რომ აა გაქვს რა. ხო მერე რო ამ წამოვეგო. და მაგარი თამაში არის და გირჩევთ ითამაშოთ. სამი და მეოთხეც. და ეხლა ზევითაც არა მეგობრებო, ეხა ეს გაივსება ერთის და ეხა უნდა ზევით უნდა დავაყენოთ მახე, იმიტომ რომ ზევითაც ადიან მაიმუნები. ესა ჩემს ადგილს ეს ეხა ვიღაც რო იყოს, ხო, კაი ჩაება მახე. აა, კიდე ფული მივიღე. მოწონს დრაკონები რა. აი მაგარი დრაკონი. რა ვიცი, ითამაშე ძალიან მაგარი. ნუ გავიგე ეს დრაკონი. ერთი გუნა აღარ მჭირდება, მყავს უკვე დრაკონი. ცოტა დრაკონი გამოვიყიდე, იმიტომ რომ ანუ ნუები გახდნენ ის თამაში გადავკრიტული ისე. ეხლა მე ჩემო შიგნით სიურპრიზი დახვდება და იმ ზეგით სიურპრიზი დახვდება. ეხლა ძალიან თამაშები. ადრე მეყვარდა ფერადი რაღაცები ისეთი რა. ჩავიკეტე, ჩავიკეტე. ეხლა უნდა გამოვიდე ისევე და თავიდან უნდა შევიდე. იმიტომ რომ შეიძლება მოიპარონ ჩემგან. კიდევ უნდა გამოვიდე. რა ცუდი ადგილები აურჩევინათ. შუა მიჩვენია. აი შუა ეს ადგილი სუპერ, სუპერ კარგი. მაგრამ რაღაც ვიყიდი. და უცბად მოვასწარე, მოვასწარე. ეხლა არ ვიცი რა ვქნა. ვიტი გავუფრინავ. მგონი რაღაცა და არაფერი არ მეგობრებო, მოკლედ მე დაგიბრუნდებით. მე ხა მალე დაგიბრუნდით. ჯერ უკვე იქნებოდა დრო და მე ან არ გაგვადგი და მეგობრებო, ვიღაცამ 4 მოასწრო შეგნით და კიდევ კაი არ მომპარა 27 შემოარტყა გამოვედი კამერა. აი აღარ მომპარა. შუა ადგილზე დადის ყველაფერი. აი ზევითაც ვნახავ. კი, ყველაფერია ადგილზე. ეხლა 24 ვიყიდი. მაგარი რა ჩემი კარები? ჩემი კარები, ჩემი კარები. რა გიჟიბეთ. Animatronic. Rainbow gold. Animatronic orange. Gray. და აჰა, შუაში. შუაში კარგი ადგილი. შუა რაღაც კაი ადგილი უნდა ერთი კიდე აქ ზევით. მე შუაში დავიქნებ. და მოიცა ჩემს ადგილას ვიღაც რო იყოს, აბა რა. მართლა ვიღაც თავიდანვე წამოიდგა. რაღაცაც რო შემოვიდი, თეთრი და წამოიტანა. ჩაიკეტე ეხლა უნდა. აბა ვნახოთ.. ყველაფერი ხდება. ეხლა ვერ დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით. აქ ვარ. მაგრა იმას ვატირებ. ჩემს ადგილას ეხლა ეს ადამიანი. ვაუ, მაგარი რაღაცები ყავს, უნდა მოვყარო. ესე იყო ადამიანი, კარგად. მიდი გადახდი მანდ, გადახდი. ჯამს ყავს დრაკონი? არა. მარტო ფერადი რაღაცა ყავს. როგორ ვარ მე 16 855. არა, შენ აა, იკეტება. ეხლა ეს თამაში გადავიწყე მეგობრებო. აი, ვიღაცას ეს ადამიანი ნახია, რომ აი ეს რაღაც ქონია. 590 გადაიხდიდა Robux, მაგდე Robux. 590. არა, ის ეს. იქნებ შენი ყიდვა გამოგპარო მერე. ე ბიჭო, ვის აჭოყდი აქ? ვერ გეწყო? აი, მეგონია. აა, ჩემო მადი. ადი, ადი, ზევით შევფრიდი გელოდება. ადი, ზევით შევფრიდი. ადი. უბრალოდ და მარწყნევი. მოდი ბიჭო, შენი Blue. White. Brown. ეს მეტო როგორია? Blue Blue Dragon. Dragon Blue არა. Yellow bellow. Melon. Animatronic blue. Animatronic Blue. ეს ახალი გამოვიდა, მე მგონი animatronic blue. თვითონ მე არ ვიყავი. მე არ ვიყავი. მე არა ვარ კაცო. აჰა, ექვსი წამით მოვიდა. აა, ვიღაცას რაღაც მომპარო და დავიწყე, რომ არა. ბიჭო, ეხლა მოგპარავ. ეს სულ ეს იყო ჩვენი ვიდეო. აბა კარგად..